მანამდე კი სხვა მნიშვნელოვანი თემები: ამერიკის შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი, თურქეთი, სომხეთი, ლიეტუვა, ჩეხეთი, მოლდოვა, ბულგარეთი, უკრაინა. საქართველოს საერთაშორისო პარტნიორები დამოუკიდებლობას ულოცავენ. საზეიმო გზავნილები დღესაც მივიღეთ. მათ შორის ამერიკის სენატიდან საქართველოს დროშის ფერებში განათა მსოფლიოს არაერთი ღირსშესანიშნაობა. სხვადასხვა ღონისძიებას უმასპინძლებს ქვეყნის დიპლომატიურმა უწყებებმა საზღვარგარეთ. 26 მაისი საქართველოსათვის მხოლოდ საზეიმო თარიღი არ ყოფილა. მსოფლიო ლიდერთა მისალოც წერილებში ქვეყნისათვის მნიშვნელოვანი პოლიტიკური გზავნილები იყო, მათ შორის ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის ერთგულება და ევროინტეგრაციის გზაზე მხარდაჭერა. ხელისუფლება განსაკუთრებულად აღნიშნავს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის განაცხადს. ამერიკა საქართველოს გვერდით დგას, მათ შორის ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში გაწევრიანების გზაზე. სოფო ბერიძე გვერდება. ხატია, ეს კონკრეტული გზავნილი განსაკუთრებულ დატვირთვას იძენს იმ პირობებში, როდესაც უახლოეს პერიოდში მაყურებელმა იცის, რომ უნდა გაიმართოს ნატოს სამიტი და როგორც თბილისში ოფიციალური პირები ამბობენ, სწორედ ამ დროს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მხრიდან ასეთი გზავნილი განსაკუთრებული მნიშვნელობის არის, ისევე როგორც განსაკუთრებული მნიშვნელობის არის მხარდამჭერი გზავნილი, რომელიც შეეხებოდა რუსულ ოკუპაციას, რადგან ასევე უახლოეს პერიოდში ჩანიშნული არის, როგორც მაყურებელმა იცის, ჯოზეფ ბაიდენისა და ვლადიმერ პუტინის შეხვედრა და საქართველოს მიაჩნია, რომ თუ ასეთი მასშტაბის შეხვედრაზე საქართველოს საკითხიც იქნება განხილული, ეს იქნება რუსეთისთვის იმის დასტური, რომ რამდენად ამერიკის შეერთებული შტატები არის საქართველოს მტკიცე მხარდამჭერი. თბილისიდან კი ამბობენ იმას, რომ როდესაც სტრატეგიული პარტნიორი შენი ქვეყნის მისამართით იჩენს ასეთი მასშტაბის მხარდაჭერას და ასეთ განწყობებს, ეს ქვეყნის პასუხისმგებლობას ამ კონკრეტული სტრატეგიული პარტნიორის მისამართით ერთიორად ზრდის. ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაცია, რომ საქართველოს მტკიცე მხარდამჭერად რჩება, ეს ვაშინგტონიდან საქართველოს ეროვნულ დღესასწაულზე კიდევ ერთხელ ითქვა. პირადად შტატების პრეზიდენტის სახელით, ჯოზეფ ბაიდენის მიერ ირაკლი ღარიბაშვილისთვის გამოგზავნილი წერილი არც მხოლოდ მილოცვა და არც მხოლოდ კეთილი სურვილები იყო. პრეზიდენტი ბაიდენი წერს, რომ ერთგული პარტნიორის რანგში შტატები გააგრძელებს ქართველი ხალხის მხარდაჭერას მეტად დემოკრატიული და ეკონომიკური განვითარების გზაზე. თავისუფალი სამყაროს პირველი პირი აცხადებს, რომ ამერიკა საქართველოს გვერდით იქნება ახალი კორონავირუსით გამოწვეული პრობლემების დაძლევისას ევროატლანტიკური მისწრაფებების გზაზე და ადასტურებს, რომ ვაშინგტონი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის ერთგულად რჩება. როდესაც საქართველოს ლიდერები და მოქალაქეები ქვეყნის დამოუკიდებლობის გაძლიერებისა და ევროატლანტიკური მისწრაფების გზაზე დაწინაურებაზე ფიქრობთ, გახსოვდეთ, რომ შეერთებული შტატები თქვენს გვერდით დგას. შეერთებულ შტატებში მამაცი ქართული ჯარისკაცების მადლიერნი ვართ, რადგან ისინი ავღანეთის ტერიტორიაზე ჩრდილოატლანტიკური ალიანსის პროგრამებში ჩვენი მეომრების გვერდში მსახურობენ და ჩვენ გავაგრძელებთ საქართველოს მხარდაჭერას ალიანსში გაწევრიანების პერიოდში. ასევე ვაღიარებთ გარედან მომდინარე იმ გამოწვევების მნიშვნელობას, რაც საქართველოს აქვს. ქვეყანა განაგრძობს მათთან გამკლავებას. დღეს ჩემი ფიქრები მიმართულია ყველა იმ ადამიანისკენ, რომლებიც რუსეთის ოკუპაციის პირობებში ცხოვრობენ აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში. პირველი დიპლომატისთვის ვაშინგტონიდან გამოგზავნილი წერილი დასტურია, რომ როგორც არასდროს ახლა საქართველო ამერიკის ურთიერთობები უმაღლეს დონეზეა. საგარეო საქმეთა მინისტრი აცხადებს, რომ შტატების მხარდაჭერას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ქვეყნის ნატოში ინტეგრაციის გზაზე. ამერიკის როლს და სიტყვას განსაკუთრებული დატვირთვა აქვს საქართველოს უმთავრესი გამოწვევის რუსული ოკუპაციის პირობებში. ამერიკის მხარდაჭერის გარეშე ჩვენი ნატოში ინტეგრაცია ძალიან რთული პროცესი იქნება. მნიშვნელოვანია ის უახლოესი დიდი ღონისძიებები, რომელიც არის შეხვედრები დაგეგმილი უმაღლეს დონეზე, რომელიც აქვს უშუალოდ პრეზიდენტ ბაიდენს, თუნდაც რუსეთის პრეზიდენტთან მომავალი შეხვედრა, და ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს თემატიკა იყოს ამერიკის შეერთებულ შტატებსა და რუსეთ შორის ორმხრივი დიალოგის ძირითად საკითხებს შორის, რადგანაც რუსეთმა კაფიოდ დაინახოს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან მხარდაჭერა. ნატოში ინტეგრაციის გზაზე საქართველოს მისამართით გამოთქმული მხარდამჭერი გზავნილები მნიშვნელოვანია ჩრდილოატლანტიკური ალიანსის მოახლოებული სამიტის წინ. ეს ქრონიკასთან ინტერვიუში შტატებში საქართველოს ელჩმა დავით ბაქრაძემ თქვა. ორ კვირაში ჩანიშნულ სამიტთან დაკავშირებით ქვეყანას განსაკუთრებული მოლოდინები აქვს. თუ რაღაც ორ კვირაში იმართება
ნატოს სამიტი, სადაც პრეზიდენტი ბაიდენი გაემგზავრება და ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ სწორედ სამიტის წინ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტისგან ვიღებთ ასეთ მხარდამჭერ გზავნილებს. ასევე რასაკვირველია, ეს არის ქვეყნის დემოკრატიული და ეკონომიკური განვითარების მხარდაჭერა სწორედ პოსტპანდემიურ პერიოდში. მართველი გუნდის პოლიტიკური ლიდერები ამბობენ, რომ სტრატეგიული პარტნიორის მტკიცე მხარდაჭერა და განწყობები მისი მისამართით საქართველოს პასუხისმგებლობას 1:2 ზრდის, რაც ქვეყნის მხრიდან სხვადასხვა მიმართულებით გადადგმული ნაბიჯებით გამოიხატება. ეს კი უზრუნველყოფს საქართველოში მათ შორის დემოკრატიული პრინციპების განმტკიცებას. ეს მეგობრობა, რომელიც თითქმის 30 წელია გრძელდება ამერიკის შეერთებულ შტატებთან, გვაკისრებს განსაკუთრებულ პასუხისმგებლობას და რასაკვირველია, ამერიკის შეერთებული შტატების და ევროკავშირის მხარდაჭერით საქართველოს აქვს პოზიტიური დღესასრიგი და აქვს კონკრეტული გეგმები, როგორც დემოკრატიის გაძლიერების, ასევე ეკონომიკური და უსაფრთხოების უზრუნველყოფის თვალსაზრისით. საქართველო მთავარ ეროვნულ დღესასწაულზე მისალოცი წერილები მიიღო არაერთი სხვა პარტნიორისგან. ქვეყანა საკუთარი ისტორიული არჩევანის რეალიზების გზაზე, მარტო რომ არ არის, ეს თავისუფლების მოედნიდან გუშინვე გაისმა. ქართველებო, გელით გაერთიანებულ ევროპაში, რადგან საუკუნეებია თქვენ მისი მემკვიდრეობის ნაწილი ხართ. გელოდებით ქართველებო ნატოში, რადგან ხართ ამაყი ერი, რომელიც იმსახურებს თავისუფლებას, უსაფრთხოებას და კეთილდღეობის მშენებლობას.